მე ვარ Epic Gamer და მე დღეს გადავიღებ Minecraft-ს. მოკლედ შეიქმნა სერვერი, სადაც ყველაფერი იქნება 10-იანზე. მოკლედ, ეს არის ჩემი სახლი, ესეც ჩემი ნივთები და ჩემი სკინი. ესეც ახლა დავიფარებ. მოკლედ ეხლა ნახეთ პროსტა ეს რა არის რა. ეს არის სერვერი, სადაც შეგიძლიათ რომ ყველა შემოხვიდეთ, ოღონდ მარტო ქართველები. ან ყველა, რა ვიცი, ყველა. ესეც მამუკა გეიმერის სახლი, ასე ვთქვათ. სამნი ვართ სერვერზე. მოკლედ, ყველანი შეგიძლიათ შემოხვიდეთ, რაც ძალიან კაი არის, მოკლედ. მოხოდილი აქვს ყველაფერი ვაფშე. ანუ თვითონ არაა დახოდილი, მაგრამ რკინის არმორი აქვს ამას. მოკლედ, ყველაფერი არის მაგრად, ყველაფერი იქნება კარგად და მოკლედ ერთი რაღაცა კიდე რა. ანუ არ უნდა დალანწოთ ერთმანეთი, პლუს უნდა ააშენოთ თქვენი სახლები, უნდა მოიხოდოთ, გავაშენოთ შოპინგ ცენტრები. კიდე რა ბევრი რამე, მოკლედ და აბა თქვენ იცით ყველა შეგიძლიათ შემოსვლა და აიფსაც ეხლავე განახებთ. აი ეს აიპი ხალხო, აი ეს აიპი იმენა, უნდა ჩაწეროთ. ახავე გეტყვით. MG Launcher-ში, აი აქ. ამ MG Launcher-ში ჩაწერის მერე უნდა ჩამოწეროთ ერთი, არა, ბოდიში, ერთი არა, მარტო, კაი, მოკლედ განახებთ რა, რომ არ დაიბნეთ. კი ვთქვი. უნდა ჩამოტვირთოთ ხალხო ეს ვერსია, აი ეს ვერსია. უნდა იყოს ფეიფერი. აი ნახეთ თუ გინდათ რა. მოკლედ ჩამოტვირთავთ თქვენ 26.2-ს, მერე აწვევით save-ს, მეტი არაფერი, მერე play-ს დასტარტავთ, გაისტარტება და MG, MG, M და G, ანუ მარტო MG launcher ჩაწერთ იმაში რა, Play Store-ში. და ჩვეულებრივ ჩამოწერთ MG launcher-ს, გახსნით ყველაზე პირველ 26.2 ვერსიას, ყველაზე ახალ ვერსიას გახსნით და მანდ შეხვალთ რა. მოკლედ მაღაროები ჯერ არც კი წესიერად არც კია გალუთული, მარტო მე რაც მაცვია ეგ არის, ყველაფერი გაულუთავია ვაფშე. შეგიძლიათ end-შიც, ანუ end-იც არაა დახურული, არც nether-შიც არა ვართ ჯერ გადასულები, თქვენ გელოდებით ხალხო. აბა თქვენ იცით, აბა ჰე და აბა..